საღამო მშვიდობისა, მე მაკა ცინცაძე ვარ, თქვენ უყურებთ პირველ არხს და ჩვენს გუნდთან ერთად აქტუალურ თემას წარმოგიდგენთ. თვითმმართველობის არჩევნებიდან ორი კვირის შემდეგაც პროტესტის მომხრე ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის ურთიერთბრალდებები არ წყდება, ერთმანეთს პასუხს თხოვენ თუ რატომ ვერ შედგა დაანონსებული ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი დამხობა. ორგანიზატორები და პრეზიდენტი სასახლეში შეჭრის მცდელობაში ბრალდებულები ციხეში არიან, გარეთ დარჩენილები კი სასამართლოში იკითხებიან იმის გასარკვევად თუ რა იგეგმებოდა 4 ოქტომბერს და ვინ იყო ჩართული პროცესში. ფედერალისტების ერთ-ერთი ლიდერი მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით გამოიკითხა იმ განცხადების თაობაზე, რომლის მიხედვითაც გეგმის შემუშავებაში ბაჩო ახალაია, მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა აქტიურად მონაწილეობდა. პარალელურად დამხობის იდეის ერთგულები და შემდეგ განვითარებულ მოვლენებს გამიჯნულები ჩერგოლეიშვილს ბრალს დებენ, რომ ის სუსის გზავნილებს ახმოვანებს. რას ნიშნავს სამართლებრივად გამოუსადეგარი, თუმცა პოლიტიკურად უტყუარი ინფორმაცია და რა უთხრა მოსამართლის თანდასწრებით გამოძიებას თამარ ჩერგოლეიშვილმა? ამ დეტალებსა და მიმდინარე პროცესებზე მის შეფასებას მოვისმენთ დღეს აქტუალურ თემაში. ფედერალისტების ლიდერი თამარ ჩერგოლეიშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი. თამარ, საღამო მშვიდობისა, მადლობა. საღამო მშვიდობის, მაკა, მივესალმები მაყურებელს. თამარ, პირველ რიგში მართალია ორი კვირა გავიდა დაახლოებით, ცოტა მეტი 4 ოქტომბრიდან, მაგრამ რა თქმა უნდა იმ პროცესებზე საუბრით უნდა დავიწყოთ, რაც მოხდა 4 ოქტომბერს, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრი მიმართულებით და თვალსაზრისით ათონელის რეზიდენციის შტურმის მცდელობა, ჩავარდნილი გეგმა, დონორზე საუბარი, ზოდე ლავას რეპლიკა, რომ დონორს არ უნდა ენდონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა პასუხისმგებლობის ნაწილი პასუხისმგებლობის, შეიძლება ასე ითქვას, რომ ტოტალური უპასუხისმგებლობის ნაწილი, რაც შემდეგ ვნახეთ უკვე პროცესების გათვალისწინებით. არ არსებობს დამხობა, სრული აფერა იყო, დროშაში გაბუდნული იდიოტები დადიოდნენ და ხალხს აბოლებდნენ, ამბობთ თქვენ. და ამავდროულად თქვენი გამოკითხვის საფუძველი გახდა ის განცხადება, რომლის მიხედვითაც პროცესის უკან ბაჩო ახალაია, მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა იდგა. გასაგებია, რომ გაუთქმელობაზე გაქვთ ხელი, ნუ შეთანხმება არსებობს ასეთი საგამოძიებო უწყებასთან და რა თქმა უნდა დეტალებს, რის თქმაც არ გსურთ ან არ შეიძლება ამას არ გთხოვთ, თუმცა რის საფუძველზე ამბობთ, რომ აი ეს პროცესი მიდიოდა და რომ მართლაც ბაჩო ახალაია და რატომ უნდა დაგიჯეროთ მაყურებელმა, რომ პროცესის უკან იდგა, ვთქვათ, ახალაია, სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა? კი ბატონო, საინტერესო კითხვაა, დიდი მადლობა. ზუსტად იმიტომ უნდა დამიჯერონ, რატომაც უნდა დამიჯერონ, რომ აი ახლა, როდესაც ღარიბაშვილის, ლილუაშვილის და ბიძინა ივანიშვილის სხვა ყოფილი ყურმოჭრილი მონების სახლებს ჩხრეკდნენ, ამ ყველაფრის უკან, ამ გადაწყვეტილების უკან იდგა ბიძინა ივანიშვილი. ეს ყველაფერი ცნობილია საჯაროდ გავრცელებული ინფორმაციიდან და ეს დასკვნები მე გამომაქვს საჯაროდ გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე და 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილი ჩადის ახლა ამ ადამიანების სახლებში და ეს განცხადება ამასთან დაკავშირებით და ჯერჯერობით არავინ არ არის არც დაკავებული, არც გასაგებია, მაგრამ ის რაც ხდება, ეხლა თავისთავად თორნიკე რიჟვაძის დაკავებიდან მოყოლებული, მერე უკვე ჯუანშერ ბურჭულაძის დაკავებით გაგრძელებული, თავისთავად თოფი რო კიდია ეხლა კინოში კედელზე, ის აუცილებლად გაისვრის და აგერ ვხედავთ ჩვენ ხო ამ ყველაფრის გაგრძელებას და რეალურად 4 ოქტომბრის ანატომიაც ის იყო, რაც აი ახლა ქართულ ოცნებაში ხდება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდება ერთად ერთი ადამიანის ახირების სამსახური. ერთი ადამიანის, როგორც ბიძინა ივანიშვილის ახირებას უნდა მეტი რა უნდა გაეკეთებინა ღარიბაშვილს, მაკა მითხარი, იქ რაღაცა ბერას ჰეითერებს აკაჩავებდა. დადიოდა აი ამხელა კაცი და არ ვიცი მე, ანუ მეტი ყურმოჭრილი მონა როგორ უნდა ყოფილიყო, ან ლილუაშვილს მეტი სამსახური მისთვის როგორ უნდა გაეწია, ხო? მაგრამ აი ესეა რაღაცას რო აიხირებს ადამიანი, რომლის სამსახურშიც დგას მთელი სახელმწიფო სისტემა, მერე მნიშვნელობა არ აქვს, ანუ ეს ადამიანები რა დანაშაულსაც ჩადიოდნენ, მაკა იმ დანაშაულს ბიძინა ივანიშვილის ვიზის გარეშე კი არ აკეთებდნენ, ამ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ კი არ აკეთებდნენ ამ ყველაფერს. უბრალოდ სანამ ბიძინა ივანიშვილის კეთილგანწყობა ჰქონდათ, მანამდე და სანამ ბიძინა ივანიშვილის შექმნილ ვირტუალურ, აი ვიტყვი, ზუსტად მივდივარ და მიხვდები რამხელა კავშირია. სანამ ბიძინა ივანიშვილის შექმნილ ვირტუალურ რეალობას ეთანხმებოდნენ, სანამ ეჭვი არ შეჰქონდა ბიძინა ივანიშვილს მათ ყურმოჭრილ მონობაში, მანამდე დაშვებული იყო ამ დანაშაულების ჩადენა. რა წუთშიც ეს კეთილგანწყობა დაკარგეს და ბიძინა ივანიშვილის სასურველ რეალობაში აღარ ჩაეწერნენ, იმ წუთში ისინი გახდნენ დამნაშავეები, რომლის სახლიდანაც დიდძალი ფული ამოაქვთ, ხო? სავარაუდოდ, აი ეს არის. ეს ძალიან ბუნებრივია, იგივე მოხდა 4 ოქტომბერსაც. მიშა სააკაშვილს ახირებული აქვს ის, რომ რეალობა უნდა მოარგოს თავის ახირებებს და მთელს პარტიაში მოყოლებული ძალიან დიდი ხანი აი. რა მოხდა არაჟნის კონტეინერით, რომ შემოვიდა საქართველოში? რისი იმედით შემოვიდა? რისი იმედით შემოვიდა? ანუ ყურმოჭრილი მონები ბელადისთვის, ვისაც მისი ძალის წყაროდ ხედავენ, ვისაც მათი ძალაუფლების წყაროდ ხედავენ, თუნდაც იმ სიმულაციური ძალაუფლების, რაც ოპოზიციაში, მაგალითად ნაციონალურ მოძრაობაში შეიძლება გქონდეს, ხო? იმისი ყურმოჭრილი მონობა იმისთვის სასურველი რეალობების დახატვა, რომ ის მართალია, როდესაც გონია, რომ ქართველი ხალხი მზად არის რაღაცა გამოვარდეს და არარეალისტური მოლოდინები ქონდათ მათ შორის 4 ოქტომბერს. ამას ითხოვს, ამას უკვეთავს. რასაკვირველია დააყენეს ბოლი ჩვეულებრივი. ეს არანაირი დამხობა არ არსებობს, მაკა სულ ტყუილ აზის ის ხალხი ციხეში დამხობის მუხლით. მაქსიმუმი რაც შეიძლება იმ ხალხს მიუყენო, აი იქ ვინც დააპატიმრეს, არის სახელმწიფო ქონების დაზიანება, იმიტომ რომ ისიც იმ შემთხვევაში თუ ზიანი დამდგარია. არ არსებობდა მაკა არანაირი დამხობა. ეს ყველაფერი იყო, აი როგორც ბიძინა ივანიშვილის რაღაცა ილუზიებს უნდა ემსახურო. თამარ, არ არსებობდა, როდესაც ამბობთ, რომ არ არსებობდა არავითარი დამხობა. ფაქტი არის, რომ არაერთი განცხადება მოვისმინეთ პრეპერიოდში, მანამდე პერიოდში, რომ 4-ში დავიწყებთ, 4-ში დავამთავრებთ, პერმანენტულად ამას იმეორებდნენ არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ხო, რომ ეს არის მშვიდობიანი დამხობა და ანონს და მათ შორის სამპუნქტიანი გეგმა პირდაპირ ეთქვა ხომ აქციაზე ბურჭულაძის მხრიდან, რომ აი ჩვენ ვართ აი ამიერიდან უკვე ლეგიტიმური მთავრობა, შემდეგ 6 ადამიანი ჩამოთვალეს დასაკავებელთა სია და შემდეგ უკვე ითქვა, რომ მოდით წავიდეთ ეხლა უკვე სასახლისკენ. მაკა, ძალიან მარტივად. რომ ყოფილიყო საკმარისი რაოდენობის ადამიანი იმისთვის, რომ მომხდარიყო შეჭრა მაშინ ასე კითხავთ სასახლეში. არ იყო. მაგრამ სხვა რამეს მაშინ რომ გაყოლოდაც არ იყო, რომ დაგეგმო არ ყოფილიყო რამენაირი დამხობის დაგეგმო ან რამე გეგმა რო არსებულიყო. ეს ხალხი მარტოები ხო არ იდგებოდნენ საცოდავად დაკავებისას. რამდენიმე ასეული ადამიანის გარდა არც კი შეიძლება. რატომ იდგნენ მარტოები, როგორ ფიქრობთ? იმიტომ რომ არანაირი დამხობის გეგმა არ ყოფილა, მაკა შეუძლებელია, უბრალოდ შეუძლებელია. არ იყო იმ რაოდენობით ადამიანი, რა რაოდენობაც ჭირდება ვთქვათ რევოლუციას. თბილისის აგდებას რა უნდა? აი ამის იმედზე იყვნენ, რომ მოდი ჩვენ რაღაცას ვიტყვით და ეგება ისე მოხდეს, რუსული რულეტკა ითამაშეს. აი რასაც ბიძინა ივანიშვილი აკეთებს ეხა მაკა, მისთვის სასურველ რეალობას რო უხატავენ, სადაც იქ რაღაცა deep state-ი ებრძვის, იქ შათირიშვილის წერილები სისულელეებს რო წერს, აი რა ღალატზე საუბრობდა? ხო გიკვირს, ერთი წუთით დავუბრუნდები რა იმას ეგრევე. აი შათირიშვილი რო სისულელეებს ბოდვებს წერს. ხო გიკვირს, აი რატო წერს, მაგრამ ივანიშვილის დაკვეთაა რომ ესეთი წერო, მის ვირტუალურ რეალობაში უნდა იცხოვრო. არანაირი ღალატი არ ყოფილა საერთოდ გეგმაც კი არ ყოფილა. ზუსტად ისეთივე, როგორც მიშასთვის არ უღალატია არავის კონტეინერში რო ბურჭულაძემ და ამ შემთხვევაში ზოდელავამ იქ შეკრებილი საზოგადოება მათ შორის მოატყუა? ერთმანეთი აგიჟეს, კი, მოატყუეს იქ შეკრებილი საზოგადოება. მოატყუეს? არა, უბრალოდ როდესაც დაკვეთა, ანუ ბიძინას დავალებით კეთდება ხო ეს ყველაფერი, ანუ ბიძინას დაკვეთა, რომ მან შეინარჩუნოს ძალაუფლება. ანუ ბურჭულაძემ და ზოდელავას ნაწილში ბიძინა არის ჩარეული და ბიძინას დავალებით თუ მიშა არა, როგორც ბიძინას დაკვეთას ასრულებენ, ანუ როგორც ბიძინა უკვეთავს იმ ვირტუალური რეალობის შექმნას, სადაც დასავლეთი მტერია და რუსეთი მეგობარი, ზუსტად ეგრევე იმ სისტემაში დაკვეთილია, რომ მიშას რა რეალობაც უნდა, ის რეალობა უნდა აჩვენო. და აი ამ დროს წარმოიდგინეთ, პროტესტის ინტერესები ხო დაზიანდა 4 ოქტომბრით, ხო? მერე ყვიროდნენ სუსმა მოგვიწყო, ხო დაზიანდა პროტესტის ინტერესები. ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ თავკერძობის გამო ხდება. ზუსტად იმიტომ, რატომაც აი ღარიბაშვილი იყო აქამდე კარგი ბიჭი და მერე როდესაც ბიძინას თვალში არ მოვიდა, გახდა კორუფციონერი და ეხლა მთელი ღარიბაშვილის კლანი არის დამწუხრებული, არ იცის რა გააკეთოს, სისტემაში თავს ვერ პოულობს, ეშინია, მომავალი არ იცის. რა მოხდა 4 ოქტომბრის მერე ოპოზიციისთვის, რა მოცემულობა დაგიდგათ? ეს არის ძალიან ანუ თავისთავად ტრავმა დიდი მიიღო, რასაკვირველია პროტესტმა და თან ეხლა ბიძინა ივანიშვილის იმას როგორც ჩვევია, ხო? ანუ ცოტა ის გამოთქმა რო არსებობს უხამსი, ავადმყოფი ლოგინშიო, დაახლოებით მაგას აკეთებს, ეხლა ტრავმა აქვს პროტესტს მიღებული და პროტესტის მოგუდვას ცდილობს, ხო? ანუ ვთქვათ, იმის გამო რომ თან ხო ძალა არ დამატებითი ძალა სჭირდება ხელისუფლებას, მოდი ასე კითხავ, თამარ, იმისთვის რომ მოგუდოს პროტესტი იმ პროცესების გათვალისწინებით, რასაც ბოლო პერიოდში ვუყურებთ. მაკა, აი ხა გეტყვი მაგაზეც რა, ანუ მაგაზეც, ანუ ვთქვი, გასაგები იყო, რომ იქ ანუ პროტესტი არ არის პატა ბურჭულაძის რაღაცა დელუზიური გეგმების შესახებ, რომელიც სააკაშვილისგან არის ნაკარნახევი. პროტესტს ეტყობოდა იქ, როგორ. როგორიც არის პროტესტი, მშვიდობიანად იდგა რუსთაველზე და იყო გაკვირვებული იმით, რაც მოხდა, ხო? ანუ პროტესტი არ მიყვება არც ერთ ლიდერს, პროტესტი თავისით აგრძელებს, არც სხვა შორის აქედან რო გავალ ახალი კანონით 15 დღიანი პატიმრობა უნდა მომისაჯონ, იმიტომ რომ ახლა ვიყავი რუსთაველზე და გზის სავალ ნაწილზე ვიარე. ანუ ზოგადად მე არა ვარ ხოლმე მომხრე, რომ მაშინ როდესაც ვთქვათ, არ არის საკმარისი ხალხი, ქუჩა გადაიკეტოს და ქუჩის გადაკეტვის უფლება როგორც ესეთი არ არსებობს, მაგრამ რუსთაველი ხო რისი სიმბოლოა? რუსთაველი არის სიმბოლო რეჟიმის ლეგიტიმაციის ეროზიის. ანუ რეალურად არსებული კანონმდებლობითაც, სანამ იქამდე არსებული კანონმდებლობითაც 20 კაცს, როგორც თვითონ ამბობენ, რუსთაველის გადაკეტვის უფლება არ აქვს. მაგ დროს უნდა მოვიდეს პოლიცია და გითხრას, რომ არ გადაკეტო და წინააღმდეგობა შეიქმნას. მაგრამ პრობლემა რაშია, იცით, რომ ვერ მართავენ. ანუ პოლიცია იქ რომ მოვიდეს, შეიძლება ამათ ეშინიათ ყოველ შემთხვევაში, რომ იმდენი ხალხი მიიღონ ქუჩაში, რომ პირიქით შეუტრიალდეს და პროტესტი გააღვიძონ. ამიტომ ამისი ეშინიათ. იმედი ქონდათ, რომ 4-ის მერე პროტესტს მოკლავდნენ. აღმოჩნდა, რომ რაღაც ხალხი არსებობს მაინც, რომელიც მაშინ შემოგიტრიალებთ შეკითხვას, რომ პროტესტის მონაწილეებიც, მათ შორის, როდესაც არასაკმარისი რაოდენობით ადამიანი არის შეკრებილი რუსთაველის გამზირზე, სწორედ ამ მიზნით ხომ არ დადის მანქანებისთვის განკუთვნილ, ავტომობილებისთვის განკუთვნილ სავალ ნაწილზე, რომ მოხდეს, ვთქვათ, გარკვეული შეხლა-შემოხლა სამართალდამცველებსა და მათ ჩვენი გაცხადებული ამოცანა არის რეჟიმის ლეგიტიმაციის ეროზია, იმიტომ რომ არალეგიტიმურად მიგვაჩნია ეს რეჟიმი, ბევრი მიზეზის გამო, არა მხოლოდ ვთქვათ იქ არჩევნებს როგორც ატარებს, არამედ იმის გამო, რომ ვის ხმა მიცა ისინიც გადაყრილი ყავს, ხო, რეალურად, ანუ ჩვენს ისტორიულ არჩევანს ღალატობს და ეხა რა ნაბიჯებიც გადადგა, მაგალითად, განათლების სისტემაში სრულიად სიმეტრიულია იმ არჩევანთან, ანუ იმ პრორუსულ არჩევანთან, რაც გაკეთებული აქვს რეჟიმს, ხო, ჩვენ ვხედავთ, რომ იზოლაციისკენ გადადგმული ნაბიჯია, ანუ გასაგებია დღეს ამბობდნენ, რომ ხო, იმდენი სტუდენტი არ სარგებლობს, იქ რაღაცა ბაკალავრიატში ამდენი ქართველი სტუდენტი არ მიდის, რა მნიშვნელობა აქვს შენ რა განაცხადს აკეთებ ამაზეა, ხო? 11-12 კლასები 11-ზე რო ჩამოწიეს. შენ იმისთვის რომ ევროპაში ისწავლო. ნაწილზე მინდა რომ გავამახვილო თქვენი ყურადღება, როდესაც საუბრობთ არალეგიტიმურობაზე, ხომ მე მახსოვს მაგალითად თქვენი განცხადებები ამ შემთხვევაში კონსტიტუციური გადატრიალება მოახდინა ოპოზიციის განცხადებები მახსოვს 2024 წლის არჩევნების შემდეგ, რომ აი არალეგიტიმური არის ხელისუფლება და შემდეგ არჩევნებშიც მიიღეს მონაწილეობა და საკრებულოებშიც ვნახავთ და ძალიან ეს არის ოპოზიციის ასევე, ანუ მეორე ამბობს რომ სამწუხაროა რომ არ შევიდა პარლამენტში. აი ესეც მაგიტომ მოხდა, იმიტომ რომ იგივე ადმინისტრაციის ჩატარებულ არჩევნებზეა და ხაზარაძეს აი ესე თავკერძად იმიტომ მოიქცა, რომ იქაც არის ოლიგარქიული სისტემა, ანუ იქაც ეს მამუკა ხაზარაძე უკვეთავს მუსიკას, თავის ნაქირავებ ტელევიზიაში უკეთავს პოლიტიკურ დღის წესრიგს, თავის პარტიის წევრებს თავს ახვევს, თავის ახირებებს, თავის ამომრჩეველს ეუნება, რომ იცი რა არის, მნიშვნელობა არ აქვს, შენ რას ფიქრობ, ჩემს მომავალ ნაბიჯზე გჯერა, არ გჯერა არჩევნების, არის თუ არა საკმარისი დრო იმისთვის, რომ შენ არჩევნებში რწმენა დაგიბრუნო, მე ფულს გადავიხდი და შენ მაინც ხმას მომცემ, ხო? ანუ ჩვენ რეალურად საქართველოში რასაც ვხედავთ, მაკა, ეს არ არის ბრძოლა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. ეს არის ბრძოლა რუსული ტიპის ავტოკრატიასა და დემოკრატიულ პროცესს შორის და ეს რუსული ტიპის ავტოკრატიები ბიძინა ივანიშვილის კარიკატურულ სისტემებად ჩვენ გვყავს ოპოზიციაში. აი ესეთი რუსული ტიპის ავტოკრატიული სისტემა რო არის ნაციონალური მოძრაობა, ზუსტად ამიტომ მოხდა 4 ოქტომბერი. თბილისის აგდებას რა უნდა? აი ამაზე აუცილებლად უნდა კითხო, მაშინ როდესაც აი ბოდიში, რუსული ავტოკრატიული ტიპის სისტემა რო არის, რა პოსტსაბჭოთა ოლიგარქიული სისტემა, რასაც მამუკა ხაზარაძე აკეთებს, როცა აი ნაყიდი ეთერები სათბურში დასმული იქ რაღაცა პოლიტიკოსები, რომლებიც არ ვიცი მე, არა მინიმალურ კონკურენციაში შესვლაც კი არ სჭირდებათ, ანუ სრულიად დაჩლუნგებულები არიან, არანაირ ვთქვათ იქ კამათში შესვლა არ უწევთ, უხერხული კითხვების დასმა არ უწევთ, ხო? ესეც არის ავტოკრატია, ანუ რეალურად ხო ყველას უკვირს, რომ აი ესეთი მძლავრი პროტესტებია, ამდენი ხალხი გამოდის ქუჩაში, ესეთი მძლავრია და ესეთი მომხიბვლელი, რომ ოპონენტებშიც კი ხშირად აღფრთოვანებას იწვევს, ეგეთი პროტესტები ყოფილა, მაგრამ ვერ მიდის ეს ყველაფერი შედეგამდე, ხო? მარტივია, იმიტომ რომ მარტო ივანიშვილს კი არ ეუბნება უარს ეს პროტესტი. იმასაც ეუბნება უარს, რაც ოპოზიციაში ხდება, რომ აი 4 ოქტომბერს რა გააკეთეს, რომ ხალხი კარგი, გეგმებთან დაკავშირებით ოდნავ მოგვიანებით ნახე, აი 4 ოქტომბერთან დაკავშირებით მაინტერესებს, როდესაც თქვენ დაინახეთ პროცესი, ხო, როდესაც დაინახეთ პროცესი სამართლებრივ ნაწილს რაც შეეხება, ნახეთ ვინ გაიზიარა, ხო, ვინც არიან დაკავებულები, მაგრამ აი ტოტალურ პასუხისმგებლობის სინდრომზე როდესაც არის საუბარი, სად იყვნენ? პოლიტიკოსები. მას შემდეგ რაც ბურჭულაძე და სხვა დანარჩენი დააკავეს. როდესაც ნახე, სტიქია არ ხდება ხოლმე და ხალხი მიტოვებული ინფორმაცია იმის შესახებ, მაგალითად რას გეგმავდნენ. თუ არ გქონდათ, რატომ არ გქონდათ? არ გენდობოდნენ და იმიტომ არ გქონდათ. პროცესებს ამდენად ჩამოშორებული იყავით. არა, ჩვენ ვეწინააღმდეგებოდით. თქვენ არ იყავით დაინტერესებული თუ რას გეგმავდნენ, იმიტომ რომ ფაქტია რომ რაღაცა იგეგმებოდა ხომ? ეს მათი განცხადებებიდან გამომდინარე. ჩვენ არა თუ დაინტერესებულები არ ვიყავით, ჩვენ ვიცოდით რომ არაფერს არ გეგმავდნენ. ანუ ჩემი პოსტები რო აიღოთ დღიდან აი ამ 4 ოქტომბრის გენიალური დამხობის გეგმის გაცხადებისა, იმ დღიდან მე ხალხს ვარწმუნებ, რომ ეს ყველაფერი არის ბოლი, ხალხო, არანაირი დამხობა არ მზადდება და გატყუებენ. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ გაწირეს მაშინ ადამიანები, თამარ, იმიტომ რომ დაკავებულები არიან დღეს ის ადამიანები, რომლებმაც მაგალითად თავიც გაწირეს. მოლოტოვის კოქტეილები ისროლეს და სააკაშვილმა ხო რეალურად თავიც გაწირა. ანუ მარტო ადამიანები ხო არ გაწირა, თავიც ხო გაწირული აქვს, იმიტომ რომ სრულიად, ანუ რეალობას არ იღებს, რეალობიდან გამომდინარე გადაწყვეტილებებს არ იღებს, გადაწყვეტილებებს იღებს სასურველიდან გამომდინარე და იმის გამო რომ მისთვის სასურველ რეალობაში დამხობა ხდებოდა, შესაბამისად ერთმანეთი აგიჟეს ანუ აი როგორ გითხრათ ეხა მარტივია რა და თან მერე როგორი რაღაც არის, იცი, აი ეხა შენ თქვა ჩვენ რო ავიღოთ აი სტიქიის დროს რო ვთქვათ რაღაცა ის ხდება ხო, ადამიანები ვთქვათ გასაჭირში ვარდებიან და ასე შემდეგ და სულ იწყება რომ აი ტექნიკა არ ყოფნის, ხალხს ყურადღებას ვერ აქცევ, ანუ ადამიანი, მისი მოსაზრება, მისი ინტერესები გამოთიშულია. მაგიტო არ ეფიქრა ნაცმოძრაობამ ხალხზე და მაგიტო არ ეფიქრა მათ გაცრუებულ იმედებზე, რატომაც ბიძინა ივანიშვილი არ ფიქრობს ქართულ ხალხზე და გაცილებით უარეს ჩადის, იმიტომ რომ ძალაუფლება ხელში უპყრია და რასაც აკეთებს ეხლა ხალხო, ანუ ის რასაც აი მაგალითად პარტიების აკრძალვით აკეთებს, ხო, შენ ხო იცი რომ მე ძალიან დაბალი წარმოდგენის ვარ ქართულ ოპოზიციურ პარტიებზე, არა ერთხელ ანუ მაგის გამო იმას შვები, რა ქვია, ბევრი თავდასხმის მსხვერპლი ვარ, ხო? მაგრამ პარტიას ცივილიზებულ ქვეყანაში განაჩენი უნდა გამოუტანოს ამომრჩეველმა. თუ რო ვიმუქრები, ჩავრეცხავ მეთქი. ისე უნდა მიიყვანო, რომ ამომრჩეველმა აღარ აირჩიოს. რა შუაშია სახელმწიფოსგან პარტიების აკრძალვა, ხო? რასაც ახლა აკეთებს. ეს ხო ბელარუსისკენ მიმავალი გზაა, მაგრამ რეალურად მიუხედავად იმისა, რომ ეგ არჩევანი აქვს ბიძინა ივანიშვილს გაკეთებული, საქართველო არ არის ბელარუსი. ქართულ საზოგადოებას ძალიან ძნელია რომ თავი, იმიტომ რომ განსხვავებით ბელარუსისგან, სადაც არ ჩამოშლილა საბჭოთა სისტემა და ისევ დგას, ქართული სისტემა ეგეთი არ არის და რაც ჩვენ ეხლა ღარიბაშვილთან თავს, ლილუაშვილის თავს და ასე შემდეგ ვნახეთ, მაგისი მაგალითებია რეალურად, რომ როდესაც კრიზისი იქმნება, სისტემა ვერ უძლებს, ვერ შეძლებს. თამარ, 4 ოქტომბერზე უნდა დაგაბრუნო აუცილებლად. კი ბატონო, მაგრამ ესეც ხო კარგი ამბავია, ვერ შეძლებს კობახიძე და მდინარაძე ბიძინა ივანიშვილისთვის იმის შესრულებას, ეხლა ლურჯი ვეშაპის დავალება აქვს ბიძინა ივანიშვილს კობახიძისთვის და მდინარაძისთვის მიცემული. ამ დავალების შესრულებებში ასრიალდებიან, ანუ პირველი გამოძიება, რაც მდინარაძემ ჩაატარა, იყო ზუსტად ის, რომ ტაილანდში დაეტაკა ამერიკის საელჩოს, ხო და რომლის შედეგადაც ელჩი დაიბარეს. ანუ რა პროცესებიც ოცნებაში არის დაწყებული, ეს პროცესები არის ძალიან მნიშვნელოვანი ოპოზიციისთვის, იმიტომ რომ ოცნება სუსტდება და სწორედ ამ დროს ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ვიფიქროთ ამომრჩეველი, და სად არის ამ დროს ოპოზიცია, საინტერესო არის და პასუხისმგებლობის ნაწილი სააკაშვილმა რო ბოკერია დაკარგა, გაძლიერდა თუ დასუსტდა? სააკაშვილმა რო ბოკერია როგორც პარტნიორი დაკარგა, გაძლიერდა თუ დასუსტდა სააკაშვილი? მელია და რო დაკარგა ნაციონალურმა მოძრაობამ, გაძლიერდა თუ დასუსტდა? დასუსტდა, რიცხვებში აისახება ეგ ყველაფერი. და თან როგორ ხდება? ის ხო ამათ უკან ხო კიდევ ხალხი დგას ნინო ჯღარკავას პოსტი ნახე. ეხა ეგენი დაიწყებენ იმაზე ფიქრს და იმაზე ოცნებას, რომ ბიძინამ არ იცოდა. ბიძინამ არ იცის ეს ყველაფერი და ამ ყველაფერს კობახიძე აკეთებს. ეგ ნაციონალურ მოძრაობაშიც მინახავს ეხა ანუ უყურებდი მაია ნადირაძესთან მქონდა ეხა ინტერაქცია, რომელმაც გადაწყვიტა რომ თავს დაგვესხას აი ჩვენ ჯანსაღი პოზიციის გამო და ისიც აი როცა უშვებს, ანუ ბელადის მიმართ შენ როდესაც ესე ხარ მიმართებით, რომ აი რაღაცა ის არის შენი ძალაუფლების წყარო, ყველას ურჩევნია ვინ უნდა გაიზიაროს 4 ოქტომბერს, რაც მოხდა იმასთან და იმ პროცესებთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა. სრულად არ არსებობს ნაციონალური მოძრაობის ფლანგები. ნაციონალურ მოძრაობაში ყველა ნულია მიშა სააკაშვილის გარეშე. ამაზე წინააღმდეგობის გაწევა გაუჭირდება ნაციონალური მოძრაობის ნებისმიერ წევრს, იმიტომ რომ ეს არის ფორმულა, მიშას გარეშე ნულებო, ეს ჩვეულებრივი ამბავია იმათთვის. ყველა არის ნული, შესაბამისად ნაციონალური მოძრაობა განცხადებების გამო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ სუსის ნარატივს ემთხვევა თქვენი განცხადება. ანუ რას ქვია, ჩემი განცხადება ერკვევა სუსის ნარატივს, მაშინ როდესაც ისინი მეუბნებოდნენ, რომ ლილუაშვილმა გვიღალატაო. ანუ ის რა ქვია, ლილუაშვილით და ტარიელონიანით ეგენი აწყობდნენ იმას რა ქვია გადატრიალებას და მე ვარ სუსი, რომელიც ორი თვის წინაც იმას ვიძახი, რასაც ახლა ვამბობ. სად იყო სუსი მე რო ვლაპარაკობდი მაგას? სად იყო სუსი, როდესაც მე ვიძახდი, რომ თქვენ შარში ეხვევით, ეს არის სიგიჟე, რასაც აკეთებთ, ეს არის სრული უპასუხისმგებლობა, ვემიჯნებოდით ამომრჩევლის. ვერ მოახერხეთ დარწმუნება, არ გქონდათ ვთქვათ საუბრის საშუალება თუ რა შეუძლებელია. მე ეს რომ მოხერხებადი იყოს, დებილი კი არა ვარ, 2016 წელს მოვახერხებდი, ხო? ანუ ჩემი ამოცანა სააკაშვილის გვერდზე გაწევა ხო არ იყო? ჩემი ამოცანა იყო ისეთი სისტემის აუცილებლობაში დარწმუნება, სადაც ქვემოთ ნულები კი არ ყავს, პოლიტიკური ლიდერები ყავს, რომელსაც ხალხის მხარდაჭერა აქვს, რომელიც ხალხთან ანგარიშვალდებულია. ძლიერ ფეხებზე არის ოპოზიციაში, თამარ, ეს მაინტერესებს, რა ცოტა რო გადავხედოთ, დღეს რა მოცემულობა არის ოპოზიციაში? დღეს ჩემი აზრით, ანუ რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დაკვეთა გამოჩნდა 4 ოქტომბრის მერე. ანუ ერთი მხრივ ქართულმა ხალხმა რა გააკეთა? დაკვეთა გამოჩნდა ხალხის და საპროტესტო ელექტორატის და ეს ავხსნი რას გულისხმობ. ერთი მხრივ ხალხი არ წავიდა ბიძინა ივანიშვილის არჩევნებად წოდებულ ფარში, 2/13-ზე მეტმა არ მიიღო მონაწილეობა. ისტორიულად დაბალი აქტივობა იყო. თვითმმართველობის არჩევნების დროს როგორც არა, ეს არა, თვითმმართველობის არჩევნებს ვადარებ და იქაც ძალიან დაბალი იყო. ანუ ეს ნიშნავს ხელისუფლებისთვის პრობლემაა ეს რა, რეალურად ვინც რიცხვებს კითხულობს და მით უმეტეს რეალური რიცხვები იცის, ხო? წესით უნდა დაენახა, რომ სერიოზული პრობლემა აქვს. ეხლა ხაზარაძე რო არ შესულიყო, საერთოდ აქტივობა ჩამოვიდოდა 20%-ზე, მაგრამ ნუ რას ვიზავთ? შევიდა, ხო? ერთი ეგ რო ეს აჩვენა, რომ ხელისუფლებას თამაში არ წეხვა. მეორე რითიც ძალიან ვისიამოვნე არის, რომ ხაზარაძემ თავისივე ამომრჩეველიც კი ვერ დაარწმუნა. ეგონა ხალხს იყიდდა და მთავარი ოპოზიცია გახდებოდა და 21 წლის შედეგიც გაიუარესა, ანუ ხაზარაძემ და გახარიამ ერთად დაკარგეს ხმების 60%. გახარიას გაუსწრო იმან, რა ქვია, არტინფომ თბილისში. ძალიან გახარებული ვიყავი ამით, იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა ისიც დაადასტურა, რომ ეხლა ოლიგარქს რომ მოუნდება ეხლა ხმების ყიდვა, მისი ხმა არ იყიდება და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მესამე რაც დაადასტურა არის ის, რომ ვიღაც დელუზიური რაღაცა უპასუხისმგებლო მოწოდებებს არ მიყვება და რჩება მშვიდობიანი პროტესტის ფარგლებში. ხო, მაგრამ არ გიფიქრია თამარ იმაზე, რომ შესაძლებელი არის და სავარაუდოდ პროტესტის მონაწილე ოპოზიციამაც დაკარგა ხმების რაოდენობა. არა, მე არ მგონია, რასაკვირველია, ამიტომ ვყვიროდი და ამიტომ ვიყავი ამის წინააღმდეგი და ამიტომ ვდებდი ამხელა ინვესტიციას დინების წინააღმდეგ წასვლაში, მაშინ, როდესაც ხან ქოცს და ხან მოღალატეს და ხან რას მიძახდნენ, რომ არ დამეკარგა ზუსტად, იმიტომ რომ ვიცოდი ყველა შემთხვევაში, რომ ოპოზიცია მივიღებდით ზიანს და ვთვლი, რომ ის რაც მანამდე ვაკეთე, გარკვეულწილად ნდობას მინარჩუნებს ელექტორატში და ამის გაფართოების შესაძლებლობა. ხო, მაგრამ აი მაგალითად იგივე თუნდაც სოციალურ ქსელში არაერთი პოსტი შემხვდა დარწმუნებული თქვენც გინახავთ 4 ოქტომბრის შემდეგ, რომ ძალიან ბევრს გაუცრუვდა იმედი. კი, რასაკვირველია, ეს მოსალოდნელი იყო, მაგრამ მეორე მხრივ არ ჩვენ ძალიან აშკარად დაინახა და მათ შორის დემოკრატიულმა პარტიებმაც და პოლიტიკურმა აქტორებმაც ძალიან მკაფიო დაკვეთა დაინახეს, რომ დემოკრატიული თავი ჭირდება პროტესტს და გავა ბოლოში. ანუ დემოკრატიული, თვისებრივად დემოკრატიული, ანუ სააკაშვილის, ბიძინა ივანიშვილის და ხაზარაძის ვინ არის ეს აი კეთდება ეხლა. აი ნაციონალური მოძრაობა უნდა ჩაირეცხოს ამბობთ, ხო? ნიჩეს კრიტიკა დაწერა თუ არა ბიძინა ივანიშვილმა, არ ვიცი, მაგრამ ნიჩე როგორც ამბობდა, თუ არ დაიფერფლე, როგორ უნდა აღსდგეთ, ჯერ თუ არ დაიფერფლე, ხო? დაახლოებით ეგეთი რაღაც ხდება და მე მგონია, რომ ძალიან კარგი პროცესი შეიძლება დაიძრას ამ ყველაფრიდან. ჩვენ მოედანი ახალში ნორმალური პროცესი მიდის ჩემი აზრით და ვნახოთ, ანუ ახალიც დიდი პარტია იყო, ხო? და ძველი პარტიაა და ძველი რა ნაციონალური მოძრაობიდან გამოყოფილი. ეხლა პარტიების აკრძალვას რო აპირებენ, ესეც სასაცილოა, ხო? ჩვენ აკრძალავენ თუ ვის აკრძალავენ, არარელევანტურია, იმიტომ რომ თუ პოლიტიკური პარტია სახელმწიფოს მიერ არის აკრძალული, იქ ლეგიტიმური პოლიტიკური პროცესი არ შეიძლება იყოს, ხო? შესაბამისად, ერთადერთი ადგილი, სადაც შენ შეიძლება პოლიტიკური პროცესი აწარმოო, არის რეჟიმისგან დამოუკიდებლად ქუჩაში. ანუ რეჟიმი მაინც, ანუ რამდენიც არ უნდა გვკრძალოს და იყოს, რეჟიმი მაინც ქუჩიდან უნდა გადატყდეს, ხო? ხელოვნურად ოპოზიციას რეჟიმი ვერ გააკეთებს, ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. ის ხალხი არსებობს, როდის ხდება რევოლუცია? რევოლუცია ხდება მაშინ, როდესაც ხალხის ფართო მასები თავს გრძნობს თამაშგარე. ამ ოპოზიციას შენ გინდა, არ გინდა, მოგწონს, არ მოგწონს, მილიონი ამომრჩეველი ყავს. შენ თუ ამ მილიონ ამომრჩეველს და მათ შორის შენ ამომრჩეველს, რომელმაც პროდასავლურობისთვის მოგვცა ხმა, თამაშგარე ტოვებ, ეს ხალხი სისტემაში თავის ადგილს ვერ ხო, მაგრამ თამარ თამაშგარე თუ გრძნობდა ხალხი თუ გრძნობდა თავს 4 ოქტომბერს მათ შორის აი ამდენი მოწოდების ფონზე ხომ უნდა გამოსულიყო? გასაგებია, ძალიან ეხლა ქართულმა ხალხმა უნდა გამოიჩინოს სიბრძნე და აი ეგ უპასუხისმგებლო ძალა, რომელიც აი ამ ისტერიკას აწყობდა და ის უპასუხისმგებლო ძალაც, რომელიც აი ამ უპასუხისმგებლო ტყუილი ისტერიკისთვის, რის გამოც სრულიად ტყუილი ბრალდებებით ხალხი ციხეშია, ხო? ანუ აი ამას თუ უნდა დემოკრატიული განაჩენი გამოუტანოს და ჩარეცხოს.. ანუ გააკეთოს ის, რასაც ვიძახი. ესე ვინც ექცევა, ესე უდიერად და აბუჩად ვინც ექცევა ხალხს, ბიძინა ივანიშვილიდან დაწყებული, მიშა სააკაშვილით გაგრძელებული, ხაზარაძით დასრულებული, ქართველმა ხალხმა უნდა გადარეცხოს დემოკრატიული პროცესით. ოღონდ კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს უნდა ქნას ქართველმა ხალხმა დემოკრატიულ თავისუფალ არჩევნებში. და არა ბიძინა ივანიშვილმა საკონსტიტუციო სასამართლოთი და მე ძალიან მიხარია, რომ ირინა იმერელიშვილი გადადგა. იმიტომ რომ ირინა და არა იმ პროცესს და არა იმ ტიპის პროცესის და ისეთ ვითარებაში რაც იყო 4 ოქტომბერს. ვერ მივიღებთ არა, რასაკვირველია, არა, ეს ფალშტარტები ვის უნდა, ანუ ფალშტარტი, ანუ სარეალ ადგილას მარცხი გააფორმებინეს, ანუ რო არ გვეკუთვნოდა ისეთი მარცხი გააფორმებინეს რეჟიმს. ანუ ეგ ავანტიურა რო არ ყოფილიყო, ჩვენ ვიდგებოდით ბევრნი რუსთაველზე და ვიზეიმებდით რეჟიმის ძალიან საინტერესოა, იმედი მაქვს პასუხებს მოვისმენთ თამარ, მაგალითად რას ნიშნავდა თუნდაც ის განცხადება, რომ აი ახლა კი დავიძარით სასახლისკენ იმ ფონზე და საერთოდ ზოგადად რაც მოხდა 4 ოქტომბერს ჯერჯერობით ამომწურავი პასუხები ცხადია რომ არ გვაქვს. სრული ბოდვა, რასაც ნიშნავდა რომ არაჟინით კონტეინერით შემოქანებულ მიშას ქართველი ხალხი დაეტაკებოდა და გადაარჩენდა. ანუ აი არაფერი, აი ზუსტად ეგ იყო და იყო ტყუილი და ძალიან მწუხარ იმ ხალხის გამო, რომელიც ტყუილი მუხლით სხედან და ძალიან მინდა რომ მალე გაირკვეს, რომ ეს ყველაფერი იყო ფარსი, ატყუებდნენ ხალხს. ხალხის მოტყუება უფრო საშიშია, ვიდრე იქ პროკურატურაში ეს რა ქვია და ჯობია რომ ის გაირკვეს, რომ ეს ყველაფერი იყო ტყუილი, ვიდრე თხზან ეს რაღაცა სულელური შეთქმულებები ტყუილად ზის ის ხალხი ციხეში იმ მუხლით რა მუხლითაც სხედან. არ ყოფილა არანაირი დამხობა, ერთმანეთს აბოლებდნენ და ეს მე ჩემი ყურით მაქვს მრავალჯერ მოსმენილი. არ ყოფილა დამხობა, თუმცა ვნახეთ გადაძრომის მცდელობა და იყო აი რავი, გრეჩიხა რო გაძრომა აღარ გახსოვს შს იმაში ვინმემ დაიჭირა? სასახლეში გაძრომა და შს ცოტა ხანი დაიჭირეს მე მგონი და გაუშვეს ხო? და იყო და დაკავებულებიც იყვნენ. ეგეთ სისულელეებს და მერე პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე მოქმედ. და მაინც იქამდე მივდივართ ახლა ფიზიკურად დროც აღარ გვაქვს, თუმცა საბოლოოდ მაინც იქამდე მივდივართ, რომ საჭირო რაოდენობით ადამიანები რომ ყოფილიყვნენ, იქ პროცესი დაიწყებოდა, რა თქმა უნდა და ეს იქნებოდა რა თქმა უნდა დამხობა. უცნობმა გახსოვს იქ იმაზე რომ უნდა დავამხოთ, პროცესები და მერე რო წაიყვანა და პატრიარქისკენ გაახვევინა, ან მაშინ ვერ გაბედა მაშინ იმან პროცესის დაწყება. ამანაც იფიქრა რომ გაუშვებ ეხლა. მადლობა თამარ, ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, გავაგრძელებთ სამომავლოდ. თამარ ჩერგველეიშვილი პასუხობდა აქტუალური თემის შეკითხვებს, ფედერალისტების ერთ-ერთი ლიდერი. რა თქმა უნდა, განვაგრძობთ გადაცემას.